განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტრო თელავის წყალმომარაგების პროექტის განხორციელებას იწყებს. წყალმომარაგების სისტემის მშენებლობის ფარგლებში 79 კილომეტრიანი ქსელი მოეწყობა, რეაბილიტაცია ჩაუტარდება 5 ჭაბურღილს, დამატებით მოეწყობა 3 ახალი ჭაბურღილი და რეზერვუარები. Პროექტის ღირებულება 24 მილიონ ლარამდეა. სამუშაოების დასრულების შემდეგ მომავალ წელს თელავს წყალმომარაგების გამართული სისტემა ექნება. ასევე რეგიონებში აქტიურად მიმდინარეობს პირველი ეტაპის მოსამზადებელი სამუშაოები პრემიერ-მინისტრის მიერ ინიცირებული პროგრამის განახლებული რეგიონების ფარგლებში. ეს 4 მილიონ ლარამდე არის ხელშეკრულების ღირებულება, 79 კილომეტრი ქსელი მოეწყობა, გარდა ამისა რეაბილიტაცია ჩაუტარდება 5 ჭაბურღილს არსებულს, დაემატება 3 ახალი ჭაბურღილი, ასევე დაემატება ახალი რეზერვუარები და ასევე მოეწყობა სკადას მართვის სისტემა. 15 თვე არის დაახლოებით სამუშაოების პერიოდი. თელავის მოსახლეობა სრულად ექნება სტანდარტის შესაბამისი წყალმომარაგება. რეალურად 150 მდებარეობაში მიმდინარეობს ჩვენი ამჟამინდელი პროექტები. 360,000 ადამიანი იქნება, რომელსაც გაუმჯობესდება წყალმომარაგება, საიდანაც 200,000 არასდროს მანამდე ცენტრალიზებული წყალმომარაგება არ ქონია. 2025 წლის ბოლოს ის უკვე ყველა ქალაქი იქნება მომარაგებული სტანდარტის შესაბამისი წყლით 24 საათიანი რეჟიმით და 2030 წლისთვის უკვე მთელი ქვეყანა იქნება სტანდარტის შესაბამისი წყლით უზრუნველყოფილი. თვითმართველობის არჩევნებამ